Privuli Sportul Centrum Municipalitetis Celi Saukateso Sportsmen Ebidam Tsurtnele Bigam Wawlina. Isini Odzdeuk Stekember Sportuli Centris Direktor Mavarlam Kovahidem Piradata Agildova. Saukatesu Bishwidi Kompetenturim Tsurtneli Saganta Komplekte Bulma Komisiam Gam Wawlina. Romasat Roinim Divani Hemzwanelobda. Matika dat rotile bitsaukateso sportsmen epshoris pirveli adgilis tituli dziudoistma Gari Zarnadze miigo meori adgilze mokrive Vano Machididze gavida kholo mesami adgilis mplobelebi ki sportsmeni tavisupal chidaobashi Ilia Sulamanidze karatiste Georgi Chichikoshvili mochadrake David Tskipurishvili da kaladburteli Zura Mikiashvili gakhdnen საუკეთესო მწვრთნელებს შორის პირველი ადგილი ძიუდოს მწვრთნელმა გია ობოლაძე მოიპოვა. მეორე ადგილზე მოკრივეთა მწვრთნელი გია დვალი გავიდა, ხოლო მესამე ადგილის მფლობელი მწვრთნელი ქართულ ჭიდაობაში გიგა სოფრომაძია. მათ საჩუქრად ფულადი ჯილდოები გადაეცათ. როგორც მთლიან მთელ რესპუბლიკაში, ისე ჩვენს ქალაქშიდაც ყოველწლიურად ტარდება საუკეთესო სპორტსმენებისა და საუკეთესო მწვრთნელების გამოვლინება. შექმნილი იყო კომისია, რომელშიდაც შესული იყო 7 მწვრთნელი. კომისიას ხელმძღვანელობდა ბატონი როინი მდივანი. ამ კომისიამ დაადგინა, რომ წლის თავის შედეგების მიხედვით წლის საუკეთესო სპორტსმენისა და საუკეთესო მწვრთნელის გამოვლენა იყო ამის მიზანი. მადლობა მინდა მოახსენო ქალაქის ხელმძღვანელობას ამ ღონისძიებისათვის, გამოყოფილი თანხისათვის. მადლობა მინდა მოახსენო როგორც ქალაქის გამგეობას, ისევე საგრებულოს, ისევე ქალაქის მაჟორი დარდეგუდაც ქალბატონ ელისო ჩაფიძეს. მადლობა მინდა გადაუხადა სპორტული ცენტრის დირექტორს ბატონ ვალერი კობახიძეს. როგორც სწორი ფიქრა და დააჯილდოვა ცნობები ბავშვები და სტიმული არის როგორც ბავშვებისთვის, ისე ცნობებისთვის და ტრადიციული იქნება და უფრო მეტად მოინდომებენ ბავშვები ცნობები, რომ კარგია, როცა ფასდება შრომა. ძალიან კარგია, უფრო მეტი სტიმული მომემატება და შევეცდები მეტი და მეტი გავაკეთო მომავალში და გავაუმჯობესებ ჩემ შედეგებს. დიდი მადლობა მერიას, სპორტ კომბინეტს და ჩემს ტრენერს ღია დვალს.